schools teaching kids the skills they need to get a 21st century job. Can they solve real-world problems using what they've learnt in lessons? That's what the PISA tests are all about. In more than 70 countries, a random sample of 15-year-olds take the tests. დღეს მინდა მოგიყვეთ PISA-ს განათლების საერთაშორისო ტესტის შესახებ, რომელიც ზომავს სხვადასხვა მიმართულებით საგანმანათლებლო წარმატებას და მათ ქვეყნების მიხედვით აჯგუფებს. PISA-ს აქვს 4 მიმართულება: მასწავლებელთა, მშობელთა, სასკოლო და ყველაზე ცნობილი ნაწილი, მოსწავლეთა შეფასების ტესტი. უკანასკენ 2018 წელს ტესტი ჩატარდა 79 ქვეყანაში და 600,000-ზე მეტი მოსწავლე იქნა გამოკითხული. PISA-ს ტესტი 2000 წლიდან ტარდება ყოველ 3 წელიწადში და ადგენს 15 წლის მოსწავლეთა კომპეტენციას მათემატიკაში, წაკითხulis გააზრებაში და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში. ტესტი არჩევანის საფუძველზე სრულდება ან კომპიუტერზე, ან ქაღალდზე. PISA-მ 2018 წელს პირველად არასავალდებულო ტესტის სახით სკოლებში შეიტანა კითხვარი ფინანსურ განათლებასთან დაკავშირებით. ტესტი ამოწმებს არა იმდენად ფაქტობრივ ცოდნას, არამედ აზროვნებისა და ლოგიკური ბმების გაკეთების უნარს, რითვისაც ცხადი არა მხოლოდ ინტუიტიური, არამედ რეალური ცოდნაც არის საჭირო. ყველა შედეგი ჯამდება ქვეყნების ან ტერიტორიების დონეზე და შემდგომ სხვადასხვა პარამეტრის მიხედვით არის წარმოდგენილი. უკანასკნელი გამოკითხვის შედეგად საუკეთესო შედეგები აქვთ ჩინეთის 4 ქალაქის, ბეიჯინგის, იგივე პეკინის, შანხაის, ჯიანგსუსა და გუანდონგის მოსწავლეებს. შემდეგია სინგაპური, რომელიც წინა 2015 წლის ტესტში ლიდერი იყო. მათ მოსდევთ ჩინური ავტონომიური ტერიტორია მაკაო. ეს თანმიმდევრობა სამივე ტესტში არის დაცული. ევროპული ქვეყნებისგან საუკეთესო შედეგი მით უმეტეს საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში აჩვენა ესტონეთმა. მათემატიკის ტესტში კი პირველ 7 ეულს აზიელები იკავებენ. მნიშვნელოვანი განსხვავება ნარჩუნდება გენდერულ ჭრილში და ის პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში მნიშვნელოვანია. ასე მაგალითად, გაერთიანებულ ემირატებში, ისრაელში და ფინეთშიც კი გოგოებს უკეთესი შედეგები აქვთ მათემატიკაში ვიდრე ბიჭებს. მაშინ, როდესაც უფრო მასკულინურ კულტურებში, როგორებიცაა კოსტა-რიკა, პერუ, კოლუმბია, ბიჭები გაცილებით უკეთეს შედეგებს აჩვენებენ ვიდრე გოგოები. როგორც ვხედავთ, აშკარა ურთიერთმიმართება არსებობს განათლებაში ხარჯებსა და სასკოლო შედეგებს შორის. როგორც ამ გრაფაზე ჩანს, რაც უფრო მაღალია ქვეყნების ხარჯვა განათლების სისტემაში, მით უფრო მაღალია მათი რეიტინგი PISA-ს ტესტის მიხედვით. უკანასკნელი ტესტიც წინა შედეგების მსგავსად ადასტურებს როგორც სოციო-ეკონომიკური ფაქტორების გავლენას მოსწავლეთა აკადემიურ მიღწევებზე, ისე მშობლების განათლების როლისა და დონის მნიშვნელობას შვილების მიღწევების განსაზღვრაში. ეს გავლენა სოციალურ მეცნიერებებში ერთ-ერთი ყველაზე ღრმად გამოკვლეული და დამტკიცებულია, მაგრამ ამავდროულად ციფრულ უნარებში მშობლების როლი მცირდება და სკოლას უფრო დიდი ეფექტი ენიჭება, რაც გასათვალისწინებელი ტენდენციაა. 2012 წლიდან PISA ასევე ზომავს პრობლემების გადაწყვეტის ეგრეთ წოდებული problem solving უნარებს მოსწავლეებში. ტესტის მიზანია გაზომოს მოსწავლეების მენტალური უნარი, გადაჭრან არაორდინალური პრობლემები. გადაწყვეტილებები კი მათგან მოითხოვს იყვნენ მეტად კონსტრუქციულები და თანამშრომლობაზე ორიენტირებულები. მაგალითად, მათთვის უცნობი ეგრეთ წოდებული გადახდის აპარატი გამოიყენონ, ან ელექტრონული მოწყობილობას გაუგონ, რომელიც ზუსტად არ მუშაობს. კოლაბორაციულ problem solving-ში მაგალითად იაპონელები და ბრიტანელები იმაზე უკეთეს შედეგებს აჩვენებენ ვიდრე ტრადიციულ სამ მიმართულებაში. მაშინ, როდესაც ჩინელებს უარესი შედეგები აქვთ ვიდრე კლასიკურ ტესტებში. ასევე იქ, სადაც მაღალია კოლაბორაციული მუშაობის წესები, მაღალია აკადემიური მოსწრებაც. აქ მშობლების როლიც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. იმ მოსწავლეებში პრობლემის გადაწყვეტის უნარი ბევრად მაღალია, რომელთა მშობლებიც გამოხატავენ მაღალ დაინტერესებას შვილის სწავლებაში. ის მოსწავლეები, რომლებიც დიდ დროს ატარებენ ვიდეო თამაშობებში, აქვთ ბევრად დაბალი მონაცემები პრობლემების გადაწყვეტის. მაშინ, როდესაც ის მოსწავლეები, რომლებიც იყენებენ ინტერნეტს და სოციალურ ქსელებს, პირიქით მაღალი შედეგები აქვთ. მთლიანობაში გოგოებს უკეთესი შედეგები აქვთ უკანასკნელი მონაცემებით ამ მიმართულებით ვიდრე ბიჭებს. აუცილებელია სწორად წავიკითხოთ ეს მონაცემები. ეს არ ნიშნავს, რომ ინტერნეტი ან ვიდეო თამაშები განაპირობებს კარგ ან ცუდ შედეგებს. ერთადერთი რისი თქმა შეგვიძლია არის ის, რომ ამ ორ ცვლად შორის არსებობს ურთიერთგადაკვეთა, რომელიც შესაძლოა სულ სხვა მესამე ფაქტორის გავლით ხდებოდეს. მაგალითად, მოსწავლე დიდხანს თამაშობს კომპიუტერულ თამაშებს, იმიტომ რომ მას არ ყავს ზრუნველი მშობლები და სწორედ ეს არის მთავარი ამხსნელი მისი დაბალი აკადემიური მიღწევების. ეს ასევე აინტერესებს მოსწავლეთა ცხოვრებით კმაყოფილება, მიკუთვნებულობა და კეთილდღეობის განსაზღვრა. 2015-2018 წლების შედეგებზე დაყრდნობით, მოსწავლეთა 2/3 კმაყოფილია ცხოვრებით, ხოლო მეოთხედი ბულინგის მსხვერპლი გამხდარა ოდესმე. PISA-ს ტესტის გაცხადებული მიზანია განათლების პოლიტიკაში მხარდაჭერა. ორგანიზაციის მიზანია დაეხმაროს ქვეყნებს სასკოლო განათლების სრულყოფაში,
სისტემაში. გერმანია და ბრაზილია კარგი მაგალითებია იმისა, რომ PISA-ს ტესტირების პერიოდში გააუმჯობესეს საკუთარი სისტემა. 2000 წელს გერმანიაში ყოველი მეხუთე მოსწავლე იყო ქვედა ზღვარს მიღმა კითხვაში, ხოლო განსხვავება შეძლებულ და შეჭრებულ ოჯახებს შორის იყო ყველაზე დიდი გამოკითხულ ქვეყნებს შორის. შესაბამისად, გერმანიამ შეიმუშავა უფრო ეფექტური შიდა შეფასების სისტემა და ასევე შეიმუშავა მასწავლებელთა განვითარების სტრატეგია, მათი გადამზადების გზით. 2015 წელს კი უკვე ხელშესახები გახდა გერმანელ მოსწავლეთა შედეგები, რომელიც რადიკალურად განსხვავებული იყო 15 წლის წინანდელისაგან. ბრაზილიის მაგალითი კიდევ უფრო შთამბეჭდავია. მას ხშირად ბრაზილიურ სასწავლოსაც კი ეძახიან. 2003 წელს ბრაზილიას ჰქონდა ყველაზე უარესი შედეგები. ნახევარზე მეტი მოსწავლე იყო ქვედა ზღვარს მიღმა მათემატიკაში. მაშინ, როდესაც ერთი მოსწავლე 100 შორის მაღალი სოციალური საფეხურიდან აჩვენებდა უმაღლეს კომპეტენციას. ბრაზილიამ დაისახა მიზნად ქვეყნის დამოუკიდებლობის 200 წლის თავისთვის 2021 წლისთვის ქონოდა საშუალოზე მაღალი შეფასება ყველა მიმართულებით. უკვე 2015 წელს ბრაზილიელმა მოსწავლეებმა განიცადეს 34 ქულიანი წინსვლა, ანუ მთელი ერთი აკადემიური წელი წინ წაიწიეს იგივე 15 წლის ასაკში მის წინა თაობასთან შედარებით. ქვეყნების სასკოლო სისტემები მრავალი პარამეტრით განსხვავდებიან. ზოგ ქვეყანაში სკოლის ფორმა აუცილებლობაა, რათა სოციალური უთანასწორობა აღმოფხვრას. ზოგში კი პირიქით აკრძალულია, რადგან მათი რწმენით ბავშვთა ინდივიდუალურ განვითარებას ხელს უშლის. ასევე მასალების გაციფრულება თუ წიგნებით სწავლა განასხვავებს ქვეყნებს. მაგალითად, ფინეთში და სამხრეთ კორეაში მინიმუმ ერთი წიგნი მაინც გააჩნია მოსწავლეს. მაშინ, როდესაც ბრიტანეთში მომავალი 5 წლის განმავლობაში აპირებენ სრულად აღმოფხრან არაციფრული სასწავლო მასალა. ეს პოლიტიკა ისეთ ფაქტორებზეა დამოკიდებული, როგორიცაა ინტერნეტთან ხელმისაწვდომობა და მასწავლებლების მომზადების დონე. არტილეგების ხანგრძლივობასა და მოსწავლეთა მოსწრებას შორის არანაირი სტატისტიკურად სანდო კავშირი დამყარებული არაა. ამიტომ ჩინეთში მოსწავლეები 260 დღეს სწავლობენ, კორეაში 220-ს, მაშინ, როდესაც საფრანგეთში 151 დღეს სწავლობენ წელიწადში. არტილეგები კი იტალიასა და ესტონეთშია ყველაზე ხანგრძლივი ევროპის მასშტაბით. ისევე, როგორც სწავლების დაწყების დრო ბრაზილიასა და რუსეთში რადიკალურად განსხვავდება. ეს განსხვავებები მხოლოდ განათლების ეროვნული პოლიტიკიდან არ მოდის, არამედ გათვალისწინებულია დემოგრაფიული ფაქტორები, როგორებიცაა მშობლების დასაქმება, თანაცხოვრებისა და განშორების რაოდენობა, ან კლიმატური განსხვავებები და მზის ამოსვლა ჩასვლის ფაზები. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განსხვავებაა საშინაო დავალების მიცემასა და მის რაოდენობაში. ეს ჩარტი გვიჩვენებს ქვეყნებს ყველაზე დიდი და მცირე საშინაო საათობრივი დატვირთვის გათვალისწინებით. უკანასკნელი ორი ტესტის შედეგების მიხედვით ევროპაში სამივე კომპონენტში ლიდერობს ესტონეთი. მიზეზებთაგან კი რამდენიმეს გამოყოფა შეგვიძლია. ასე მაგალითად, პედაგოგთა საშუალო ანაზღაურება არის 1517 евро, რაც ქვეყანაში საშუალო ხელფასზე მეტია. აბსოლუტურ უმრავლესობა სკოლაში კი არსებობს ინტერესთა წრეები, რაც მოსწავლეებს საშუალებას აძლევს დამატებით განვითარონ მათთვის საინტერესო მიმართულებები. ასევე დაწყებით და საშუალო კლასებში ნიშნების მაგივრად არსებობს ისეთი შეფასებები, როგორიცაა კარგი შედეგია, ან კიდევ გჭირდება ძალისხმევა. როგორც განათლების ფსიქოლოგები თვლიან, ასეთი მიდგომა უფრო ეფექტურია, რადგან ბავშვები მეტად მოტივირებულები არიან მიიღონ კარგი ვერბალური შექება ან გამხნევება, ვიდრე ნიშანი. ესტონური სკოლის მოდელის კიდევ ერთი აუცილებლად გამოსარჩევი ნიშან-თვისება არის ორიენტირება ციფრულ ტექნოლოგიებზე. ბავშვები არათუ წახალისებულნი, არამედ მოვალენი არიან გამოიყენონ ინტერნეტი და კომპიუტერული ხელსაწყოები დავალებების შესასრულებლად, რაც მათ უფრო ადეკვატურად მოამზადებს მომავალი ცხოვრებისათვის და სამუშაო ბაზრისთვის, სადაც ციფრული უნარები სულ უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება. გვერდს ვერავულით ცნობილ ფინური სკოლის მოდელს. ყველაზე განსაკუთრებული განსხვავება, რაც ბოლო 10 წლეულია აქვს ფინეთს, ეს არის რადიკალურად განსხვავებული შეფასების მეთოდი. რაც გულისხმობს შემდეგს, რომ მოსწავლე ფასდება არა საერთო დონესთან შედარებით, არამედ იმ პროგრესით, რომელიც მან განიცადა წინა სემესტრთან ან წინა წელთან შედარებით. ეს მიდგომა მოსწავლის ენთუზიაზმს არ უკარგავს, საკუთარ განვითარებაზე იზრუნოს მაშინაც კი, თუ ისაკმაოდ ჩამორჩება საუკეთესო მოსწავლეებს. შედეგად, ფინეთში განსხვავება მოსწავლეთა სტანდარტიზირებულ მოსწრებას შორის ერთ-ერთი ყველაზე დაბალია. განსაკუთრებით წახალისებულია ინტერაქცია და მოსწავლეთა შორის კომუნიკაცია. სასკოლო პროგრამაში ჩართულია გარე აქტივობები, როგორიცაა მუზეუმებისა და გამოფენების დათვალიერება. ფინელებით განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებენ კომპიუტერულ და ციფრულ მომზადებაზე. შესაბამისად, მრავალი დავალება საკუთარ თავში მოიაზრებს მოსწავლეების მიერ ინფორმაციის ინტერნეტით მოძიებას და დამუშავებას. გამორჩეულად დაფასებულია მასწავლებლის პროფესია და მისი პროფესიული განვითარებისათვის ხელშეწყობა სისტემის ამოსავალი წერტილია. 2016 წელს ფინეთმა დაიწყო ახალი ეტაპი სკოლის რეფორმაში, რაც გულისხმობდა რამდენიმე კომპონენტს.
კლასიკური საგნები, როგორებიცაა მაგალითად ბიოლოგია ან მათემატიკა, ნაცვლდება თემებზე ორიენტირებული სწავლებით. მაგალითად, წყალი ისწავლება როგორც გეოგრაფიის, ისე ქიმიის და ფიზიკის ჭრილში. ასევე მეტი ყურადღება ეთმობა მიმდინარე საკითხებზე მსჯელობას, როგორებიცაა კლიმატური ცვლილებები, ემიგრაცია და სხვა. მთლიანობაში ახალ მეთოდს პრობლემებზე ორიენტირებული სწავლების ფილოსოფია უდევს საფუძვლად, რაც გულისხმობს საკითხების გადაჭრას, მათ ინტერპრეტაციას და სხვადასხვა კუთხით გამოყენებას. ასევე მოსწავლეებს გაიზარდათ უფლება აირჩიონ მათთვის საინტერესო თემები და სასწავლო კურსის შექმნაში მიიღონ მონაწილეობა. ამ მიდგომას ყავს კრიტიკოსებიც, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ეს ფინური სკოლის საფუძველს დაარტყამს და გაზრდის განსხვავებას მოსწავლეთა შორის, რადგან ნაკლებად გათვითცნობიერებულმა მოსწავლემ არ იცის კარგად, რომელი თემა აირჩიოს საკუთარი განვითარებისათვის, ან ვერ ხვდება, როდის ამოწურვა აღნიშნული საკითხი და მზად არის სხვა თემის შესასწავლად. შესაბამისად, ეს მიდგომა ბენეფიტს მისცემს უკვე ისედაც წარმატებულ მოსწავლეებს. სინგაპური უკვე მეორეჯერ ხდება პირველ ან მეორე პოზიციაზე PISA-ს ტესტის მიხედვით, სამივე კომპონენტში, როგორც ბიჭებისთვის, ისე გოგოებისთვის. მეორე ყველაზე პრესტიჟული Times-ის კვლევის მიხედვითაც, მათემატიკაში და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში სინგაპურელი მოსწავლეები საუკეთესონი არიან მსოფლიოში. რა ხდის სინგაპურულ მოსწავლეებს ასე წარმატებულს? ამ კითხვას მრავალგანზომილებიანი პასუხი აქვს. სინგაპურშიც განსაკუთრებულ აღნიშვნას იმსახურებს შეძლებულ და შეჭრილ ოჯახებს შორის მცირე განსხვავება. სინგაპური დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ 1965 წლიდან განათლებაზე აკეთებდა განსაკუთრებულ აქცენტს, როგორც განვითარების ერთადერთ შესაძლებლობაზე. შედეგად მივიღეთ ის, რომ მასწავლებელი ყველაზე დაფასებული და ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი პროფესიაა სინგაპურში. მასწავლებლებს იყვნენ უმაღლესი სასწავლებლების კურსდამთავრებულთა საუკეთესო 5%-დან. ყველა მასწავლებელი გადის სავალდებულო გადამზადებას განათლების ეროვნულ ინსტიტუტში. სინგაპურშიც განსაკუთრებული აქცენტი ეთმობა ინჟინერიას, რობოტიკას და პროგრამირებას. ხშირად აზიური ქვეყნების, მათ შორის სინგაპურის წარმატებას, მით უმეტეს მათემატიკაში კულტურულ ფაქტორებს მიაწერენ, რაშიც შეიძლება სიმართლის მარცვალე იყოს, მაგრამ უფრო საინტერესოა, როგორ მოქმედებს ეს კოლექტიური კულტურა სასწავლო პროცესზე. ასე მაგალითად, იქამდე სანამ ერთი მოსწავლე მაინც ვერ გაიგებს ახალ მასალას, ჯგუფი არ იშლება და თავად მოსწავლეებს ევალებათ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანონ თანაკლასელის განვითარებაში. თუმცა ამ კულტურულ ფაქტორებს თავისი ნეგატიური მხარეებიც აქვს, როგორიცაა მოსწავლეების ზეგადატვირთულობა და ამის შედეგად გამოწვეული სტრესული და დეპრესიული ფსიქიკური პრობლემები. კერძო სასწავლო მოდელის ჩავარდნაზე ბევრს საუბრობენ PISA-ს ტესტზე დაყრდნობით. ისეთი ქვეყნები, როგორიცაა აშშ, შვედეთი და ბრიტანეთი არასახარბიელო ადგილებზე იმყოფებიან რეიტინგში. ამის უკეთ საილუსტრაციოდ ამერიკის შეერთებული შტატების შედეგებს წარმოგიდგენთ, რომელიც 23-ია საერთო რეიტინგში. იგივე არასახარბიელო შედეგები აქვს problem solving-ის კუთხით, რითაც მე-13 ადგილი უკავია. ეს ყველაფერი მაშინ უფრო აღსანიშნავია, რომ აშშ ხარჯავს მთელი ეკონომიკიდან განათლებაზე გაცილებით მეტს, ვიდრე სხვა ქვეყნები. კიდევ ერთი დაკვირვება და არა პირდაპირ მიზეშედეგობრიობა მდგომარეობს იმაში, რომ ხშირად დიდი ქვეყნების შთილქვეშ არსებული პატარა ქვეყნები აღწევენ დიდ წარმატებას განათლებაში. მაგალითად, ესტონეთი, ფინეთი, სინგაპური და კორეა. ასევე ნატურალურ რესურსებზე დამოკიდებული ქვეყნების უმრავლესობა ვერ დაიქვეყნეს კარგი შედეგებით PISA-ს რეიტინგში. (2021) წლის ტესტში PISA მთავარ აქცენტს გააკეთებს მათემატიკურ ნაწილზე. ამისთვის მათ შეიმუშავეს შეფასების ახალი ჩარჩო. ამასთანავე, კითხვას დაემატება კრიტიკული აზროვნების ბლოკი, ხოლო 2024 წელს მთავარი აქცენტი გააკეთება საბუნებისმეტყველო მეცნიერებებზე. ამასთანავე, მოსწავლეებს შესთავაზებენ არასავალდებულო სახით შეავსონ კითხვარი, რომელიც განსაზღვრავს მათ კომპეტენციას უცხო ენებში. 2014 წელს 100-ზე მეტმა მეცნიერმა გაუგზავნა საჯარო წერილი OECD-ს PISA-ს ტესტის საშიშროების შესახებ, საიდანაც რამდენიმე მათგანზე შეიძლება ყურადღების გამახვილება. მაგალითად, ისინი PISA-ს სტანდარტიზირებული ტესტების გამოყენების გამო აკრიტიკებდნენ, ასევე იმ ეფექტის გამო, რომელიც მას ყოველ 3 წელიწადში აქვს ქვეყნებზე და შედეგად უბიძგებს ნაჩქარავი რეფორმებისაკენ. აკრიტიკებდნენ, რომ განათლების სფერო რამდენიმე მიმართულებით შემოფარგლა და ფიზიკურ, მორალურ თუ სამოქალაქო სფეროებს ყურადღებას არ აქცევს. PISA-ს ტესტის კრიტიკას მრავალ შეხვდებით სამეცნიერო ნაშრომებშიც. როგორც არაერთი წყარო ამტკიცებს, აღმოსავლეთ აზიელ მოსწავლეებს სპეციალურად ტესტებისთვის ამზადებენ. ასევე ცდილობენ ტესტირების დღეს სკოლაში საუკეთესო მოსწავლეების მობილიზებას. აზიაში ასევე გავრცელებულია რეპეტიტორების ინსტიტუტი. ამიტომ საკმაოდ ჭირს გაირკვეს სასკოლო ეფექტი რამხელაა და რამხელა რეპეტიტორთა ეფექტი. მეორე მხრივ, ბევრ ქვეყანაში მოსწავლეები ამ ტესტს არასერიოზულად უდგებიან, რადგან ეს მათ სასკოლო შეფასებებზე არ აისახება. ამიტომ ხშირად ადრე ტოვებენ ტესტირებას ან ზერერად
ერთმანეთად ავსებენ მას. ასევე ჩინეთის შემთხვევაში შედეგების სრულ ქვეყანაზე განზოგადება არაფრით არ შეიძლება, რადგან კვლევაში მონაწილეობას ღებულობს 4 ყველაზე განვითარებული ქალაქი, სადაც ცხოვრების დონე და განათლების ხარისხიც გაცილებით მაღალია ვიდრე დანარჩენ ქვეყანაში. კრიტიკული შენეშვენების სია კიდევ ძალიან გრძელია, რომელთა ნაწილი ტექნიკური და ნაწილი შინაარსობრივ საკითხებს ეხება. თუმცა მაინც PISA-ს ტესტი რჩება ყველაზე პრესტიჟულ საერთაშორისო სასკოლო შეფასების კვლევად. რეკომენდაციების ნაწილი ეხება ძლიერ საბავშვო ბაღებს ადრეული ასაკიდან. ზოგიერთი აკადემიური კვლევის თანახმად, ამ ეტაპზე ჯერ კიდევ შესაძლებელია სოციალური უთანასწორობის მიერ გამოწვეული შემდგომი აკადემიური და ცხოვრებისეული განსხვავებების მინიმიზება. მეტი ინტერაქცია და დასვენება, რაც აუმჯობესებს ბავშვების სოციალურ უნარებს, უფასო ან ხელმისაწვდომი კვება და ტრანსპორტირება სკოლაში, მასწავლებლების ღირსეული ანაზღაურება, მათი კულტურული დაფასება და მუდმივი ხელშეწყობა პროფესიული განვითარებისაკენ. OECD-ის დირექტორის სლეიშერის განცხადებით შეუძლებელია განათლების სისტემა უკეთესი იყოს, ვიდრე მასწავლებელთა ხარისხია. ასევე რეკომენდირებულია დასვენება და გართობა, რაც მეტად და მეტად მნიშვნელოვანი ხდება, რასაც ადასტურებს სამეცნიერო კვლევებიც. საბოლოოდ იმის თქმა შეიძლება, რომ სკოლაც უნდა დავინახოთ დიდ სურათში. შეუძლებელია თანასწორი სკოლის შექმნა უთანასწორო საზოგადოებაში. შეუძლებელია მასწავლების შრომა იყოს დაფასებული, როდესაც შრომა არ არის დაფასებული. შეუძლებელია გრადუალური განვითარება თუ სრულიად არასტაბილური გარემოა. საერთო ეროვნული სასკოლო პროგრამების დაარსებას პირდაპირ უკავშირდება ევროპაში ნაციონალური იდენტობების ჩამოყალიბება. ერთიანი სასწავლო მასალა და ღირებულებათა სისტემა, რომელსაც სკოლა აძლევდა მოსწავლეებს, ერთნაირი იყო მაგალითად ფრანგულ ბრეტონში და სამხრეთ საფრანგეთში. შესაბამისად, ხალხს გაუჩნდა საერთოს განცდა, რომ მათ გარდა ეკლესიისა და მონარქისა აერთიანებდათ მსგავსი ცოდნა და ღირებულებები. ასევე ეს უადვილებდა ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაციას, რადგან სოციალური მოლოდინებისა და მიღების აქტები წაკითხვადი გახდა ერთი მეორისათვის. ის ცოდნა კი, რომელსაც სკოლა იძლეოდა, პირდაპირ მორგებული იყო იმ დროინდელ ეკონომიკურ გარემოზე და სამუშაო ბაზარზე. ანუ მოქალაქეებს ამზადებდნენ მინიმალური კომპეტენციით წერაში, კითხვაში და გამოთვლაში. იმისათვის, რათა მზარდ ინდუსტრიულ სექტორში დასაქმებულიყვნენ და დიდ ურბანულ ცენტრებში ცხოვრებისა და ოპერირებისათვის აუცილებელი საბაზისო ცოდნა ჰქონოდათ. ბრიტანელი განათლების მკვლევრის კენ რობინსონის ცნობილ TED გამოსვლაში, რომელსაც მილიონობით ნახვა აქვს YouTube-ზე, დიდი პოპულარობა მოიპოვა. თანამედროვე სკოლის ანაქრონიზმის ახსნით, რომ ის ჯერ კიდევ ინდუსტრიული რევოლუციის პერიოდშია ჩარჩენილი. So I want to talk about education and I want to talk about creativity. My contention is that creativity now is as important in education as literacy, and we should treat it with the same status. Thank you. მენტორი მასწავლებელი დიდი კლასების სტანდარტიზირებული გამოკითხვა, დისციპლინის დასწავლა და სხვა. სწორედ ის თვისებებია, რომელიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან მე-20 საუკუნის მეორე ნახევრამდე ადამიანების დიდი უმრავლესობას სჭირდებოდა სამუშაო ბაზარზე, ადგილის მოსაპოვებლად. თუმცა ეს დრო წარსულს ჩაბარდა. სასკოლო განათლების სისტემა იმ სახით, რომელიც ის ჯერ კიდევ არსებობს, სრულ კრიზისს განიცდის პრაქტიკულად ყველგან. PISA-ს დირექტორის ანდრეას სლეიშერის განცხადებით, ახლა მიზანია არა მხოლოდ განათლების ფუნდამენტის მიცემა, არამედ სწავლება, როგორ ვიცხოვროთ ერთად. შესაბამისად, ტესტებს აინტერესებთ დამოკიდებულება რასიზმთან, სიძულვილთან, ჩაგვრასთან ან გლობალურ დათბობასთან. კითხვები გლობალურ უთანასწორობაზე ან სხვა კულტურების შესახებ. სლეიშერის მტკიცებით, ახლა როგორც არასდროს ახალგაზრდებს ესაჭიროებათ ისწავლონ თანამედროვე ეკონომიკაში ნავიგაცია და კომუნიკაციაში შევიდნენ სხვადასხვა სოციალური და კულტურული ბექგრაუნდის მქონე ადამიანებთან. ადამიანები უნდა იყვნენ ადამიანები და არა მეორადი რობოტები. დღესდღეობით ქარხნებში შრომა აღარ არის წამყვანი დასაქმების ადგილი განვითარებულ სამყაროში. ახალი გამოწვევები, რომელიც გვიდგას, არის ყალბი ინფორმაციისა და სანდო ინფორმაციის ერთმანეთისგან გარჩევა, სწორი და რელევანტური ინფორმაციისა და ცოდნის მოძიება, ინტერნეტში ეფექტურად და სწრაფად ოპერირება, ტექნოლოგიური მოწყობილობების მუშაობის ელემენტარული ალგორითმის ცოდნა, პროგრამირება და ასე შემდეგ. ახლა, როდესაც სხვა ინფორმაციას ვფლობთ, კრიტიკული აზროვნების განვითარება, ჯგუფში მუშაობის უნარი, კომუნიკაციის და კონსენსუსის გამონახვის უნარი უცხო ადამიანებთან უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება. ეს ყველაფერი თანამედროვე და უახლესი მომავლის ეკონომიკური საქმიანობის შემადგენელი ნაწილებია. ადამიანებს სჭირდებათ გლობალიზებულ სამყაროში სხვადასხვა ბექგრაუნდის მქონე ადამიანებთან კომუნიკაცია, მათთან საერთო ენის გამონახვა, ემპათიის და სოლიდარობის გამოვლენა. სკოლა არასდროს ყოფილა მხოლოდ სასწავლებელი. ის დიდწილად სამოქალაქო ცნობიერების მიღების ადგილი იყო. ეს ტენდენცია მომავლის სკოლაში კიდევ უფრო გაძლიერდება. რობოტიზაციასთან ერთად მასწავლებელთა რაოდენობა არ დაიკლებს, რადგან მზარდია იმ ადამიანთა რიცხვი, რომელთაც ახალი ცოდნის მიღება სჭირდებათ. პირიქით, პედაგოგიური საქმიანობა მუდმივად განახლებად სამყაროში შეიძლება იქცეს წამყვან პროფესიად.